პირველად საქართველოში იმედის კლინიკა წარმოგიდგენთ. რეალური შოუ მომავალი დედა. ყველაზე ლამაზი შოუ ორსულების მონაწილეობით. საინტერესო საუბრები, ორიგინალური აზრები და რჩევები, დედობისთვის მზადება და შვილის ჩახუტების უსაყვარლესი მოლოდინი. რეალური შოუ მომავალი დედა. უგულშემატკივრე მომავალს. მომავალი დედა. აქ იბადება მომავალი. იმედის კლინიკა. რეალური შოუ მომავალი დედა. რეალური შოუ მომავალი დედა დასრულდა. დღეს შოუს გამარჯვებულებს გამოვაცხადებთ. შეგახსენებთ, რომ რეალური შოუს ფინალურ ეტაპზე 7 მომავალი დედიკო იღებდა მონაწილეობას. სულ ჩატარდა 5 ფინალური ტური. იმედის კლინიკის ორიგინალურმა პროექტმა საზოგადოებაში დიდი ინტერესი გამოიწვია, რაც მომავალი დედიკოებისთვის მიცემული ხმების რაოდენობაშიც გამოისახა. იმედის კლინიკა მადლობას უხდის რეალური შოუს თითოეულ მონაწილეს და მათ გულშემატკივარს. ჩვენ აუცილებლად დავუბრუნდებით საინტერესო პროექტებით და ღონისძიებებით. ახლა კი კიდევ ერთხელ მოусმინოთ მომავალ დედიკოებს, რომლებიც სამართლიანად დაიმსახურეს მაყურებლის სიმპათიები. მოგესალმებით, მე ვარ თამარ კველიკაძე თბილისიდან. ბავშვს ველოდები მარტის 10 რიცხვამდე. მე ვარ ანა ჭუმბურიძე 32 წლის. ჩემი ტყუპები მოევლინებიან ამ ქვეყანას დაახლოებით 12-დან 22 იანვრამდე. მე ვარ თამილა გელაშვილი 20 წლის. ველოდები პატარას მარტის თვეში. მე ვარ ქეთევან ლაბაძე 23 წლის. ველოდები დაახლოებით 15 თებერვალს. მე ვარ სოფიო ქრუაშვილი 24 წლის თბილისიდან. ცხოვრობ მეუღლესთან ერთად. ჩემი მშობიარობის სავარაუდო ვადა არის მარტის დასაწყისი. მე ვარ მარიამ ჩანადირი 28 წლის, 2 შვილის დედა. მარტის ბოლოს ველოდები მესამე პატარა ბაიას. მე ვარ თამარ გაბრიჭიძე 23 წლის თბილისიდან. მშობიარობის სავარაუდო თარიღი არის 12 ივნისი. ყველაფერი კი დაიწყო იმედის კლინიკის სრულიად ნოვაციური სტრატეგიის ბედნიერების ტერიტორიის დაფუძნებით. სტრატეგიის, რომლის მიზანია მხარი დაუჭიროს მომავალ დედიკოებს და გაულამაზოთ მათ ორსულობა. სწორედ ბედნიერების ტერიტორიაზე მიმდინარეობდა რეალური შოუ მომავალი დედა. რეალური შოუ დამთავრდა, თუმცა ბედნიერების ტერიტორია 2020 წლიდან ძალზედ საინტერესო აქტივობებს შემოგთავაზებთ, რასაც იგრძნობს არა მხოლოდ ჩვენს ღონისძიებაში მონაწილე მომავალი დედიკო, არამედ იმედის კლინიკაში აღრიცხვაზე დამდგარი თითოეული ორსული. ასევე თითოეული მშობიარე და მელოდინი. როგორც გითხარით, ბედნიერების ტერიტორია პირველად სწორედ რეალურ შოუს უმასპინძლა. ძალზედ სასიხარულოა, რომ ამ ტერიტორიაზე პირველები ჩვენთვის საყვარელი მომღერლები შემოვიდნენ და თავიანთი სიმღერებით გაგულამაზეს რეალური შოუ. მოვუსმინეთ მათ. მე შემოვიდი ბედნიერების ტერიტორიაზე და ჩემი შემოსვლით მხარს ვუჭერ ჩვენს ულამაზეს ორსულებს. უსროებ მათ ყველაფერს საუკეთესოს მომავალში და რა თქმა უნდა მათ მომავალ პატარებსაც. შემოვაბიჯერა ბედნიერების ტერიტორიაზე, მინდა გისურვოთ ბედნიერება, გამრავლება, გახარება და ნუ შეგაშინებთ მომავალი, რადგან თქვენს გვერდით დგას კლინიკა იმედი და ეს პროექტი ბედნიერების ტერიტორია, რომელიც ხელს შეგიწყობთ ყოველთვის, აგილამაზეთ მშობიარობას. იხარეთ, ჩემი კარგები. გესალმებით ძვირფასო მაყურებლებო.
მე მოხარული ვარ, რომ დღეს ვიმყოფები ბედნიერების ტერიტორიაზე. და რა არის ეს ბედნიერების ტერიტორია? ეს გახლავთ კლინიკა იმედის ძალიან ლამაზი ჩანაფიქრი. გაულამაზოთ ორსულობა ჩვენს ახალგაზრდა გოგონებს. აქ არის ძალიან ლამაზი ჩანაფიქრები, იმართება კონკურსი, ესე იგი მშობიარე მანდილოსნებს შორის და გამარჯვებული იღებს პრიზებს. კიდევ სხვადასხვა ლამაზი ჩანაფიქრი აქვს კლინიკას. ჩვენც უერთდებით, რა თქმა უნდა, აი ამ ჩანაფიქრს და რაც თავარია, კეთდება უდიდესი საქმე. მე მგონი ბევრი მანდილოსანი, რომელიც დღეს უარს ამბობს ბავშვზე, უარს ამბობს ორსულობაზე, აი ამ ბედნიერების ტერიტორიის ჩანაფიქრის შემდეგ დარწმუნებული ვარ, ბევრი ახალგაზრდა მანდილოსანი გადაწყვიტავს, რომ გააჩინოს შვილი, რომელიც აუცილებელია, ჩემო ძვირფასებო, რომ გადავრჩეთ ჩვენი მომავალი საქართველო და იარსებოს ქართველმა ერმა. მოგესალმებით. ვფიქრობ, რომ ძალიან სასიამოვნოა ბედნიერების ტერიტორიაზე ყოფნა და იმ პროცესებისათვის თვალის მიდევნება, რომელიც მიმდინარეობს კლინიკა იმედში. მე როგორც მოქალაქე ამ ქვეყნის საქართველოს მოქალაქე მივესალმები ამ წამოწყებას, იმიტომ რომ ჩვენ დემოგრაფიული მდგომარეობა მოგესალმებით როდესაც საკმაოდ სავალალო მდგომარეობაშია, ქვეყანა სჭირდება დამრავლება, მეტი ახალგაზრდობა და ახალი იდეები, უფრო კრეატიული საზოგადოება წამოვიდეს და აი აქედან გამომდინარე ქვეყანაც წინ წავიდეს. კიდევ ერთხელ ბედნიერებას გისურვებთ ყველას, სიკეთეს, გამრავლებას და ყველაფერს სასიამოვნოს, ჯანმრთელობას, რაც ყველაზე მთავარია. რეალური შოუს თავარი გმირები, რა თქმა უნდა, 7 ლამაზი მომავალი დედიკოა. მათ შესარჩევ ტურში საუკეთესო შედეგები მიიღეს და ფინალური 5 ტურის განმავლობაში ყველანაირად ეცადნენ სულ უფრო მომხიბლელი გამხდარიყო ჩვენი შოუ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა თამარ კვირიკაძეს, ანნა ჭუმბურიძეს, თამილა გელაშვილს, ქეთევან ლაბაძეს, სოფიო ოქროაშვილს, მარიამ ჩანაძის და თამარ გაბრიჭიძეს. რეალური შოუს ბოლოს კიდევ ერთხელ მოგუსმინოთ მომავალ დედიკოებს. ჩემი მეუღლე ავთადი იმნაძე გავიცანი ქუთაისში. დაახლოებით 1 წელი ვიყავით მეგობრები, 2 წელი კი უკვე შეყვარებულები. შემდეგ შევქმნით ოჯახი, მქონდა ქორწილი ლანჩხუთში, როგორც მინდოდა ზუსტად ისეთივე იყო და რავი, დღემდე ვარ ბედნიერი. ჩემი ორსულობა დაიწყო გურიიდან, შვებულებით წავედი გურიაში და ერთ ლამაზ დღეს ჩემმა გოგონამ მითხრა, დე შენ ორსულად ხარ. მაგრამ არა დე შენ ცდები მეთქი, მაგრამ არ დამიჯერა როგორ არა შეხედე მუცელი გესდებაო. ჩემი შვებულება დასრულდა, დავბრუნდი თბილისში, გავიკეთე ტესტი და მართლაც ორსულად ვიყავი. ჩემ ცხოვრებაში შეიცვალა ბევრი რამ, ვარ უფრო ხალისიანი, მოსიყვარულე. ძირითადად უფრო მეტად მინდება სიარული, სეირნობა, ბავშვთან ერთად რა თქმა უნდა, ანუ ვიკვებები ჯანსაღად და მინდა რომ ჩემი ბავშვი ჯანმრთელი და ბედნიერი ყავდეს. გარემო, რომელშიც მე დედა გავხდები, ეს არის ჩემი ოჯახი, ჩემი მეუღლე და ჩემი გოგონა, რომელიც მიფრთხილდებიან. და ასევე ჩემს სამსახურში მყავს ძალიან ბევრი მეგობრები და დღემდე მიფრთხილდებიან და გვერდში მიგზავნიან. ჩემი მეუღლე გავიცანი ეკლესიაში და დაახლოებით 8 თვე გაგრძელდა ჩვენი შეყვარებულობის პერიოდი. მინდა აღვნიშნო ის, რომ ნამდვილად კარგი პერიოდია შეყვარებულობის პერიოდი, რადგან ადამიანის ნახვა გინდა ყოველთვის
გინდა შენს გვერდით იყოს ელოდები მის დარეკილს, SMS, გაინტერესებს როგორ არის, სად არის და სულ ფიქრობ იმ ადამიანზე, ვინც გიყვარს. 8 თვის თავზე დავქორწინე და შეგვეძინა შვილი ნიკოლოზ გურაბანიძე, რომელმაც უფრო გააბედნიერეთ ჩვენი ცხოვრება, მაგრამ მოხდა ისე, რომ პრობლემა შეიქმნა ოჯახში და დიდი გასაცდელის ქვეშ ვართ, მაგრამ იმედი მაქვს, რომ ეს პრობლემები დაალაგდება, ვინაიდან მომავალში ჩვენ სამი შვილის მშობლები ვხდებით და ალბათ სიყვარული გაიმარჯვებს. არასოდეს არ დამავიწყდება 30 მაისი, როდესაც მოვედი რადიოლოგთან გადავიღე ხო და პატარა წერტილები იყვნენ, თან 2 წერტილი, რომლის გულისცემას ვისმენდი მე. ეს იყო ძალიან დიდი ბედნიერება, რადგან გავაანალიზე ის, რომ ჩემს ხელში 2 არსება იყო და 2 ბედნიერება. და ყველა ქალბატონს ურჩევ ამ დიდი ბედნიერების განცდას და ღმერთმა ყველა დააჯილდოს ამ ბედნიერებით, რაც მე გამიცადე მაშინ. რაც გავიგე, რომ ორსულად ვარ, ორმაგი პასუხისმგებლობა დამეკისრა, იმიტომ რომ იყვნენ ტყუპები და წინა ორსულობასთან შედარებით, ეხლა უფრო 7 ვარ, გაწონასწორებული და უფრო მეტად ვული თავს და გავძლიერდი. იმიტომ რომ შვილების გამო იყვნენ ისინი ბედნიერები და ჯანმრთელები მომავალში, ეს არის ჩემთვის მნიშვნელოვანი. უფრო მეტად ვაქცევ ყურადღებას, კვებას, ასევე სუფთა ჰაერზე სეირნობას და ყოველდღე ვესაუბრები ჩემს პატარა ლუკასი და ლუსის. იმედია ბედნიერები და ჯანმრთელები დაიბადები. გარემო სადაც დედა გავხდები, არის ძალიან მეგობრული, მზრუნველი, იმ ხრივ რომ მეგობრები მხარში მიდგან, თანამშრომლებით სამსახურში დავდივარ, რადგან ორსული ვარ, უფრო მეტად მეხმარებიან და ასევე შვილი ჩემი ნიკოლოზი თანყვება, როდესაც სწორითი რეჟიმი მაქვს, მოვა საჭმელს მომართმევს, დაგეხმარო დედიკო, ანუ მეფოფინება თავზე. და ნამდვილად ბედნიერებს ვსვამ თავს და მშვიდად. მაგრამ თვითონ გარემო საქართველოში არის მძიმე, რადგან ორსულების მიმართ არ არის ხელშეწყობა, ასევე მრავალშვილიან დედებზე არ არის ხელშეწყობა. სხვადასხვა ქვეყნებში ეხმარებიან კვების ხრივ, ასევე აძლევს სხვადასხვა სერტიფიკატებს, რომ ბინა იყიდონ მომავალში ბავშვებმა, მაგრამ ამდაგვარი საქართველოში არ არის. გაძვირებულია კვება, მედიკამენტები და აქედან გამომდინარე ერი ვერ მრავლდება და არც არის გასაკვირი ალბათ ამდენი აბორტები, რაც ძალიან მძიმეა ჩემთვის. მე პირადად რაც არ უნდა ყოფილიყო და რამდენჯერაც არ უნდა დაურსულებულიყავი, ყოველთვის გავაჩენდი ბავშვებს, იმიტომ რომ შვილები არის ბედნიერება და ცოცხალი არსებები. ის 5 კვირის ბავშვი, როდესაც ეხოს იღებ და გული უცემს და შენ ამ სხეული არ არის ჩამოყალიბებული, მაგრამ შენ ამას
სიცოცხლეს უსწრებ, ეს არის ყველაზე დიდი უბედურება. მესვი იმ ადამიანებისაც, რადგან ეშინიათ მომავლის და ბავშვების გაზრდის. მაგრამ იმედი მაქვს, რომ სამომავლოდ ეს ყველაფერი გამოსწორდება და სახელმწიფო ხელს შეუწყობს, რომ გამოვიდეს ქართველი ერი. როგორ შეუქმნენი ოჯახი? ამ თემაზე საუბარი ძალიან მომწონს. ჩემი ცხოვრების ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი პერიოდია. ჯერ კიდევ სკოლის ასაკში, როდესაც სკოლაში დავდიოდი, აქტიურად ცდილობდი მევლო ცეკვაზე, სიმღერაზე, მუსიკაზე, ხატვაზე, შესაბამისი გამოცდილებას დავაგროვე ამ მხრივ. ერთ წრეზე, სადაც დავდიოდი, სწავლობდი ხალხურ ტრადიციულ საკრავზე, ფანჯურზე და სალამურზე დაკვრას. იქ ასევე დადიოდა ჩემი მეუღლის ძმა, რომელმაც შემდეგ თავის მას უამბო ჩემს შესახებ. და მოხდა ისე, რომ ჩემი ნომერი გაიგეს მასწავლებლის დღიურიდან მოიპარეს და ესე გაიგეს. შემდეგ უკვე მოხდა ისე, რომ გავიცანით ერთმანეთი, მე და ჩემმა მეუღლემ გავიცანით ერთმანეთი და დაახლოებით 2 წლის შემდეგ შევქმნით ოჯახი და ეხლა ველოდებით უკვე პატარას. პირველად როდესაც გავიგე რომ ბავშვს ველოდებოდი, რა თქმა უნდა ეს იყო ძალიან მოულოდნელი სიხარული. ძალიან გაგვეხარდა მთელ ოჯახს. პირველ რიგში რა თქმა უნდა ჩემს მეუღლეს ვახარი ამის შესახებ, შემდეგ დედას, მამას, მთელს ოჯახს და ყველანი ძალიან გახარებულები ვიყავით. თან პირველი შვილია ჩვენს ოჯახში და არ ვიცი, ძალიან დადებითი ემოციები მოყვა ამ ყველაფერს. ამ ამბის გაგების შემდეგ თითქმის ყველაფერი დადებითად შეიცვალა ჩემს ცხოვრებაში. ყველანაირად ვცდილობ დღემდე რომ ყურადღება მივაქციო ჩემს კვებას, ჩემს ჯანმრთელობას, რათა ვიცი რომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს ემბრიონის სიცოცხლეზე და ჩემზე არის თითქმის ყველაფერი დამოკიდებული. გარემო, რომელშიც მე დედა გავხდები, არის ძალიან თბილი და ყურადღებიანი. ყველანი მოუთმენლად ველით ამ წამის დადგომას. ვცდილობთ უკვე თანდათან ვცდილობ შევემზადო, ესე ვთქვათ, ვიყიდო სხვადასხვა ნივთები ბავშვთვის, რაც საჭიროა, შევარჩიო საწოლი, ადგილი, თუ როგორ გავაფორმებ ოთახს და ყველანაირად ვცდილობთ, რომ დადებითი გარემო შევქმნათ პატარას. ჩემი მეუღლე გავიცანი აპრილის თვეში, ერთი თვე ქონდა მიწერ-მოწერა დაახლოებით და შემდეგ გადაწყდა უკვე სერიოზული ურთიერთობა. ჩამოვიდა თვითონაც გაგვეცნო, შემდეგ თვითონაც გაგვეცნო თავისი მშობლები და დაიწყო ესე ჩვენი ურთიერთობაც. ამის შემდეგ გადაწყვიტეთ უკვე რომ ოჯახი შეგვექმნა და ხელისათხოვნელადაც ჩამოვიდა. როდესაც დედამ გაიგო ჩვენს შესახებ, რომ უკვე გადაწყვეტილი ქონდა ქორწილის შესახებ, გადაწყვიტა რომ ჩამოსულიყო უკვე 9 წელზე მეტია, უბრალოდ არ ყავდა ნანახი და ამიტომ მათ გადა ჩამოვიდა. კი ძალიან რთული იყო ეს ნაბიჯი გადაედგა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ რთულია წადი, წამოდი, რა თქმა უნდა და ამიტომ ერთი სიტყვით გადადგა ნაბიჯი, ჩამოვიდა და გაგვახარა ამაზე დიდი ბედნიერება არაფერი არ არის, რა თქმა უნდა, როცა დედა გვერდით ყავს და გიხარია. შემდეგ გადაწყვიტა, რომ ქორწილი გადაიხადა. ამაზე დიდი ბედნიერება არ იყო ჩემთვის, რა ვიცი, რა იყო. გადაგვიხადა ძალიან დიდი ქორწილი, ბევრი საინტერესო რამე იყო ჩემს ცხოვრებაში, დასამახსოვრებელიც და რა ვიცი, კიდე რა ენით აუღწერელი იყო ჩემს ცხოვრებაში. ძალიან როგორი კაბაცა მინდოდა, საპატარძლო კაბა მცმოდა, ისეთი კაბა მეცვას.
შემდეგ უკვე რო დავრჩი ფეხმძიმედ, ამაზე დიდი ბედნიერება არაფერი არ იყო ჩემს ცხოვრებაში. თან პირველი შვილი არის ნანატრი, როგორც ყოველთვის და რა ვიცი, ყველას გაუხარდა ჩვენი ამბავი. ქორწინებიდან რამდენიმე თვეში დავრჩი ორსულად და პირველ რიგში, რა თქმა უნდა, მეუღლეს ვახარე, ამაზე დიდი ბედნიერება არაფერი არ არის. შემდეგ, რა თქმა უნდა, ოჯახის წევრებსაც გაუმხილე და ვუთხარი და ყველანი ჩართულები იყვნენ ჩემს ორსულობაში, რა თქმა უნდა. შემდეგ გავიგეთ, რომ ველოდებით გოგოს ძალიან გაუხარდა პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ჩემ დედამთეს ამაზე ისე უხაროდა ძალიან, რომ სიხარულისგან მეცხრეცაზე იყო ქალი. რა ვიცი, ჩემს ცხოვრებაში ძალიან ბევრი რამე შეიცვალა, რა თქმა უნდა, როცა გავიგე, რომ ორსულად ვიყავი. ამის შემდეგ გადავწყვიტე მეცხოვრა ჯანსაღი ცხოვრებით, ჯანსაღი საკვებით და ყველანაირად გადამედო სტრესი. გადამელახა სტრესი. ძალიან დიდი მოლოდინია პატარის დაბადება, რა თქმა უნდა, ყველა ელოდება, განცდებში არიან, ზოგი რას ყიდულობს, ზოგი რას, რა თქმა უნდა, ოთახს პირველ რიგში ვაფორმებთ ლამაზი, ვარდისფერი ბუშტებით, ყვავილებით და რა თქმა უნდა, მეჯვარეებიც ძალიან დიდ მოლოდინში არიან, რომ დაიბადოს პატარა გოგონა. ჩემ მეუღლე გავიცანი მეგობრულ გარემოში, შეყარებულობის პერიოდი გაგრძელდა დაახლოებით 5 თვე და ესე მოულოდნელად მთხოვა ხელი. შემდეგ როდესაც უკვე ცალკე გადავედით საცხოვრებლად, ძალიან მალევე გავიგეთ, რომ ველოდებით პატარას და სულ რამდენიმე დღის წინ ესე სპონტანურად ისევ რა თქმა უნდა ჯვარი დავიწერეთ. რა თქმა უნდა, ყველა ქალისთვის ბედნიერებასთან სიხარულთან ასოცირდება ამ ამბის გაგება და ჩემთვისაც რა თქმა უნდა ასე იყო, დაგეგმილი გქონდა ფეხმძიმობა და როდესაც გავიგე, ჩემ მეუღლე იმ პერიოდში არ იმყოფებოდა საქართველოში. და თან ყველაზე კურიოზული ის არის, რომ ტელეფონზე საუბრის დროს გავიგე, ჩემი ორსულობა, ერთ ვიზაჟისტზე საუბრობდი და იმხელა ემოცია გამოვხატე ამითი, რომ ტელეფონში ვიწივლე და უცებ გავთიშე შემთხვევით ტელეფონი და შემდეგ ისე გადმომიერეკეს, რომ რა ხდება, ხომ მშვიდობა გაქვს და ყველაზე ბედნიერი ყავით, უცებ შემიპყროს სიხარულმა შიშმა, ერთად 1000 ფიქრი მომივიდა თავში და შემდეგ რამდენიმე საათი ჩემი მეუღლესაც გავაგებინე და ისიც რა თქმა უნდა ყველაზე ბედნიერი იყო.
ქალაქის ცხოვრებას მეტნაკლებად ცვლის ფერმციმობის პერიოდი. ჩემს შემთხვევაშიც ასე იყო და არის. რა თქმა უნდა, კიდევ უფრო მეტად შეიცვლება, როდესაც დადგება უკვე ის პერიოდი, როცა ჩემ პატარას რეალურად შევხვდები. პირველ საწყის ეტაპზე ორსულობის ვიყავი ძალიან ემოციური. ეს რა თქმა უნდა ჰორმონების ცვალებადობით იყო გამოწვეული. შემდეგ რაც უფრო კვირები მემატებოდა, უფრო სტაბილურად ვიყავი მშვიდე წყნარი და რა თქმა უნდა ოჯახის წევრები პირველ რიგში მეუღლე ძალიან მიწყდა ამაში ხელს. ის შეიცვალა ჩემს ცხოვრებაში, რომ გავხდი უფრო მეტად ყურადღებიანი საკუთარი თავის მიმართ, პირველ რიგში საკუთარი ჯანმრთელობის მიმართ, უფრო ხშირად ვეკონტაქტები ექიმს, უფრო მეტ საინტერესო ინფორმაციას ვეცნობი, ბავშვის გაზრდასთან დაკავშირებით ფსიქოლოგების მიერჩევებს ვუსმენ, ვეცნობი, ასევე ვინტერესდები ბავშვის მოვლასთან დაკავშირებით. აბსოლუტურად ყველაფერზე და ეს შესაბამისად ვუფრთხილდები უფრო მეტად საკუთარ თავს, საკუთარ ფსიქოემოციურ ფაქტორებს უფრო მეტ ყურადღებას ვაქცევ და ვზრუნავ უკვე მუცლადყოფნის პერიოდში ჩემს პატარაზე. გარემო, რომელშიც დედა გავხდები, არის ძალიან საინტერესო თემა, რომ ვისაუბროთ. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მეუღლის პარტნიორის მხარდაჭერას, გვერდში დგომას, რადგან ძალიან ბევრი ფაქტორის გათვალისწინება გვიწევს რაღაცების ატანა, თვალის დახუჭვა, ასე გამხნევება. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მეგობრებს, ოჯახის წევრებს, როგორც ზრუნავენ შენზე, რამდენად ინფორმირებულები არიან თუნდაც ორსულობის შესახებ, რამდენად გამშვიდებენ, გაწყნარებენ, ასევე მნიშვნელობა კოლეგებს, მოკლედ ყველა იმ გარემოს, რაც არის ჩვენი მიკროსოციუმი. ერთ მშვენიერ ზაფხულს, როდესაც წავედი ზღვაზე დასასვენებლად, იქ გავიცანით ჩემი მეუღლე. და მალევე რამოდენიმე თვეში შევქმნით ოჯახი. შემდეგ შეგვეძინა პირველი ვაჟი 2012 წელს და 2015 წლის მარტში შეგვეძინა ქალიშვილი ვერიკო. ეხლა კი ველოდებით მესამე პატარას. სრულიად მოულოდნელად შევიტყვე მესამე ორსულობის შესახებ. ეს ჩემთვის ძალიან მოულოდნელი იყო და ალბათ რომ არა ჩემი ოჯახის წევრების გვერდში დგომა და თანადგომა, ალბათ ვერც გავბედავდი ამ ბავშვის გაჩენას და ძალიან დიდი მადლობა მათ ამისთვის. რაც შევიტყვე ჩემი ორსულობის შესახებ, მას შემდეგ ვცდილობ ვიცხოვრო უფრო ჯანსაღი ცხოვრების წესით, ვიკვებო სწორად, რაც შეიძლება სტრესი ავირიდო თავიდან. ბევრი ვისეირნო და ასე შემდეგ. ჩემი ოჯახის წევრები ძალიან დიდი სიხარულით ელოდებიან პატარას დაბადებას, მათ შორის ჩემი შვილებიც, განსაკუთრებით გოგონა, რომ მას მალე ეყოლება პატარა დაიკო. ჩვენ სახელით შეურჩიეთ მას უკვე და ველოდებით დიდი სიხარულით და ემოციებით. სტომატოლოგიური კლინიკების ქსელდენსში გავიცანით ჩემი მეუღლე. მეგობრობდით დაახლოებით 1 წლის განმავლობაში, დავქორწინდით გასული წლის 3 ნოემბერს, ჯვარი დავიწერეთ შავნაბადის მამათა მონასტერში, შემდგომ ვიმოგზავრეთ ეგვიპტეში.
დაუქორწინებიდან მეათე თვეს შევიტყვეთ ჩემი ორსულობის შესახებ, ეს ემოცია იყო დაუვიწყარი, საოცრად ამაღელვებელი, იმის გააზრება, რომ ძალიან მალე მშობლები ვიქნებით. ორსულობის შემდეგ რადიკალურად შეიცვალა ჩემი ცხოვრება, მაქვს ტოქსიკოზი, ძილიანობა, უხასიათობა, მაგრამ ჯერა რომ რამდენიმე კვირაში ეს ყველაფერი გაივლის და ყველაფერი კარგად იქნება. ჩვენი ოჯახი, მეგობრები, ნათესავები ყველანი მოუთმელად ველით ახალი სიცოცხლის დაბადებას ამ ქვეყანაზე. სანამ რეალური შოუს მეხუთე ტურის შედეგებს გამოვაცხადებთ და გავიგებთ ვინ გახდა გამარჯვებული, აუცილებლად უნდა შეგახსენოთ თუ რა სახის პრიზებს მიიღებენ ჩვენი ორსულები. როგორც უკვე იცით, ბედნიერების ტერიტორიაზე შემოვიდა ცეკვის აკადემია ქეთვისა დენსენტმონ, რომელმაც 2 პრიზი დააწესა. უფასო სამთვიანი ვაუჩერი ზუმბა ფიტნეს ჯგუფში ორსულობისა და მშობიარობის შემდეგ უსაფრთხო და დროული რეაბილიტაციისთვის. ამ შესანიშნავ პრიზს მიიღებს ცეკვის აკადემიის 2 რჩეული ორსული. მოვუსმინოთ ცეკვის აკადემიის ქეთვისა დენსენტმონ ხელმძღვანელს ქეთვისა სახვაძეს. როდესაც გავიგეთ ამ პროექტის შესახებ, ძალიან დიდი სურვილით შემოვუერთდით და ჩვენი შემოქმედებით დაუჭირეთ მხარი ჩვენს ულამაზეს ორსულებს. მინდა ჩვენი აკადემიის სახელით 7-ვე მონაწილეს ძალიან დიდი წარმატება უსურვო და რა თქმა უნდა, მინდა უსურვო მათ ბედნიერი დედობა. აქვე მინდა აღნიშნო, რომ ჩვენ ძალიან გაგვიხარდა, რომ შემოვუერთდით იმედის კლინიკის მიერ შექმნილ ბედნიერების ტერიტორიას და მაქსიმალურად ვეცდებით, რომ ჩვენს ორსულებს ორსულობის პერიოდი გაულამაზოთ. ჩვენი აკადემია აწესებს პრიზებს 2 რჩეული მონაწილისთვის. ეს არის სამთვიანი უფასო აბონემენტი ზუმბა ფიტნესის ჯგუფზე, რომელიც შეძლო დროული და უსაფრთხო რეაბილიტაცია ორსულობის შემდეგ. ასე რომ წარმატებებს უსურვებთ ყველას. ახლა კი იმედის კლინიკის მიერ გადასებული პრიზები. რეალურ შოუში პირველ ადგილზე გასულ მომავალ დედიკოს იმედის კლინიკა გადასცემს შემდეგ პრიზებს. ფულადი ჯილდო 1000 ლარი. ასევე იმედის კლინიკა შოუში გამარჯვებულს უზრუნველყოფს მშობიარობითა და VIP პალატით სრულიად უფასოდ და მასვე გადასცემს ყველა სახის პედიატრიულ და გინეკოლოგიურ სერვისზე 50%-იანი ფასდაგრების ვაუჩერს. მეორე ადგილზე გასული მომავალი დედიკო პრიზის სახით მიიღებს უფასო მშობიარობას 2 ადგილიან პალატაში, ყველა სახის პედიატრიულ და გინეკოლოგიურ სერვისზე 40%-იანი ფასდაგრების 1 წლიან საოჯახო ვაუჩერს. მესამე ადგილზე გასულ მომავალ დედიკოს იმედის კლინიკა ასევე უზრუნველყოფს უფასო მშობიარობას 2 ადგილიან პალატაში და გადასცემს ყველა სახის პედიატრიულ და გინეკოლოგიურ სერვისებზე 30%-იანი ფასდაგრების ვაუჩერს. მეოთხე-მეხუთე ადგილზე გასული მომავალი დედიკოები იმედის კლინიკიდან მიიღებენ 20%-იანი ფასდაგრების ვაუჩერებს, ასევე ყველა სახის გინეკოლოგიურ და პედიატრიულ სერვისებზე. ახლა კი დადგათ, რომ გავიგოთ ბოლო მეხუთე ტურის შედეგები. შემდეგ კი გამოვავლინოთ რეალური შოუს გამარჯვებული. შეგახსენებთ, რომ მეხუთე ტურში მომავალ დედიკოებს ახალშობილის მოვლის შესახებ კითხვები დაუსვა იმედის კლინიკის ექიმმა ნეონატოლოგმა თეონა გაბუნიამ. ნახოთ, როგორ შეაფასა თეონამ შოუს მონაწილეები. შეფასებაში არავის მინდა დავწყვიტო გული, მაგრამ კონკურსის ფორმატი გულისხმობს თავისთავად, რომ ობიექტურად შევაფასოთ ჩვენი რესპონდენტები. ამიტომ ეხლა გამოვაცხადებ გულებს. ასე იგი, მესამე ადგილი მივანიჭე თამარ კვირიკაძეს 2 გულით. მეორე ადგილი მივანიჭე სოფიო ოქრუაშვილს 3 გულით და რაც შეეხება პირველ ადგილს, ჩავთვალე, რომ ეკუთვნის თამარ გაბრიჭიძეს 5 გულით. რაც შეეხება სხვა მონაწილეებს, ჩემგან თითო გულა. ყველა ორსულს ვუსურვებ წარმატებას. სასიამოვნო იყო პროექტში მონაწილეობა და რაც მთავარია, ბედნიერ დედობას ვუსურვებ გულით ყველას.
მეხუთე ტურში სულ 1399 ხმა დაფიქსირდა. ხმების 1%-ით, რაც 18 ხმას შეადგენს, მე-7 ადგილზე გავიდა თამარ კვირიკაძე. მე-6 ადგილი დაიკავა მარიამ ჩანადირმა, რომელმაც ხმების 2%, ანუ 21 ხმა მიიღო. მე-5 ადგილზე გავიდა თამილა გელაშვილი, მან 51 ხმა მიიღო, რაც ხმების საერთო რაოდენობის 3% შეადგენს. ხმების 9%-ით, რაც 123 ხმას შეადგენს, მე-4 ადგილზე გავიდა სოფიო ოქრუაშვილი. მე-4 მე-7 ადგილზე გასულმა მომავალმა დედიკოვმა მიიღეს თითო ქულა. ახლა კი მე-5 ტურის საუკეთესო სამეული. მესამე ადგილი 271 ხმით, რაც საერთო ხმების 19% შეადგენს, დაიკავა ქეთევან ლაბაძემ. ქეთევანმა მიიღო 2 ქულა. ხოლო მე-5 ტურის გამარჯვებული ხმების 53%-ით, ანუ 602 ხმით გახდა თამარ გაბრიჭიძე. ვულოცავთ თამარს მე-5 ტურში გამარჯვებას, მან 5 ქულა მიიღო. შესაბამისად, მეორე ადგილზე გავიდა და 3 ქულა მიიღო ანა ჭუმბურიძემ. ანას მისცა ხმა 323 მაყურებელმა, რაც ხმების 23% შეადგენს. ახლა კი ვნახოთ მე-5 ტურის საბოლოო შედეგები. დადგა მნიშვნელოვანი მომენტი. ჩვენ უნდა გამოვაცხადოთ რეალური შოუ მომავალი დედის გამარჯვებული. მას ასე 31 ქულით რეალური შოუს გამარჯვებული გახდა თამარ გაბრიჭიძე. ვულოცავთ თამარს ამ გამარჯვებას. თამარმა 5-ვე ტურში ყველაზე მეტი 4653 ხმა მიიღო. ასევე უმაღლესი ქულით შეაფასეს თამარ გაბრიჭიძე. ჩვენმა ორმა სპეციალისტმა რეალურ შოუს მესამე და მე-5 ტურში მთელი იმედის კლინიკის სახელით ვულოცავთ თამარს ამ ძალიან დიდ გამარჯვებას. მეორე ადგილზე 21 ქულით გავიდა ანა ჭუმბურიძე. ვულოცავთ ანას მეორე ადგილზე გასვლას. 12 ქულით მესამე ადგილზე გავიდა სოფიო ოქრუაშვილი. მინდა მივულოცო სოფიოს ეს გამარჯვება. შედეგები კი ასე გადანაწილდა. მე-4 ადგილზე 11 ქულით გავიდა ქეთევან ლაბაძე. მე-5 მე-6 ადგილი 8 ქულით თამარ კვირიკაძემ და თამილა გელაშვილმა გაინაწილეს. ხოლო მე-7 ადგილი დაიკავა მარიამ ჩანადირმა, რომელსაც საბოლოო ჯამში 7 ქულა დაუგროვდა.
ისევ და ისევ ვულოცავ თამარ გაბრიჯიძეს წარმატებას, ასევე ვულოცავ ყველა მონაწილეს და იმედის კლინიკის სახელით ვუსურვებ ბედნიერ დედობას. ძვირფასო მომავალო დედიკოებო პრიზების მისაღებად გელოდებით ხვალ 24 დეკემბერს 12-ის ნახევარზე იმედის კლინიკაში. თქვენ კი ძვირფასო მაყურებლებო, გილოცავთ ახალ წელს და გისურვებთ დიდ ბედნიერებას. მადლობას გიხდით ერთგულებისთვის. რეალური შოუ მომავალი დედა დამთავრდა, მაგრამ ჩვენ არ გემშვიდობებით. მომავალ შეხვედრამდე ახალ 2020 წელს. დროებით. პირველად საქართველოში იმედის კლინიკა წარმოგიდგენთ. რეალური შოუ მომავალი დედა. ყველაზე ლამაზი შოუ ორსულების მონაწილეობით. საინტერესო საუბრები, ორიგინალური აზრები და რჩევები, დედობისთვის მზადება და შვილის ჩახუტების უსაყვარლესი მოლოდინი. რეალური შოუ მომავალი დედა. უგულ შემატკივრე მომავალს. მომავალი დედა. აქ იბადება მომავალი. იმედის კლინიკა. რეალური შოუ მომავალი დედა.